Otsadze. Ხვალიდან ძალაში შედის აზერბაიჯანის მიერ დაწესებული ახალი რეგულაციები. საზღვარს ვერ გადაკვეთს ავტომობილი, რომელიც 2005 წელს ქვემოთ არის გამოშვებული. Გამონაკლისია შემთხვევა, თუ პირი საზღვარზე ავტომობილის ღირებულების 30-დან 40%-ამდე საგარანტიო თანხას შესაბამის ანგარიშზე შეიტანს. თანხა მას უკან დაუბრუნდება. Როგორ აისახება რეგულაციები საქართველოზე, დეტალები დავით საგარელისა და გურამ ვაშაკიძის რეპორტაჟში. Rustavis autobazrobaze aseti mshvidi periodi ar axsot, albat amitomats autodilerebi mankanis teknikur makhasiatebleps ara mqidveleps, aramet kronikis gadamgheb jgubs atsnoben. Rogorc gveobnebian Azerbaijanis mier shemoghebulma akhalma regulatsiebma gaqidvebze mqvetradi mokmeda. Daakhloebit albat tveshi gadioda 6 da 8000-ande albat, mara ekhla ganakhevda upro naklebis gaxta. Euro 4-ის ანუ ევროკავშირის მიერ დაწესებული სტანდარტი ავტომობილის გამონაბოლქვში მავნე ნივთიერებების შემცირების შესახებ აზერბაიჯანმა რამდენიმე თვის წინ მიიღო. ძალაში კი ის ხვალიდან შედის. Ეს ავტომობილი 2003 წელს არის რეგისტრირებული. მისთვის, როგორც სხვა მსგავსი ასეული ავტომობილისთვის, ხვალიდან აზერბაიჯანის საზღვარი იკეტება. Გეტყვით საქსდატის საშუალო მონაცემებსაც. იანვრიდან ივნისის ჩათვლით საქართველო $280 მილიონი ღირებულების ავტომობილები გაყიდა. აქედან 147 მილიონის ავტომობილი აზერბაიჯანში გავიდა. ეს კი დაახლოებით 12000 მანქანის ღირებულებაა. Როგორც ირკვევა, შეზღუდვებით უკმაყოფილო არა მხოლოდ ავტოდილერები, არამედ საზღვრისპირა რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობის დიდი ნაწილია. Ამ სოფელში და ეგრე არის, ეგე ყველა ტაქსაა, არაფერი არ აქვს ამ სოფელში. Გადადიოდ, გადმოდიოდ, აი კლიენტი გადაყავს, გადმოყავს და ეს არის ჩვენი საარსებო წყარო. ორ კაპიც ვაკეთებდი ძლიერს და ჩვენ გვაქვს ნათესაები გვაქვს, შვილები გვაქვს, ძმები, დიები, ზოგი ხარი, ზოგი ხარი და გადავდივართ, გადმოვდართ ისე. შეზღუდვებით, რა თქმა უნდა, ცუდათაა ჩვენთვის. Როგორ გავლენას მოახდენს აზერბაიჯანის ახალი რეგულაციები საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზე? ამ კითხვით ექსპერტს მიმართეთ. Ეკონომიკაზე ზოგადად დიდი გავლენის მოხდენაზე შეგვიძლია ნაკლები ვისაუბროთ, თუმცა რა თქმა უნდა სექტორისთვის, ავტო იმპორტიორებისთვის, ვინც ამ საქმით იყვნენ დაკავებული და ვინც მოუმზადებელი შეხვდა ამ პროცესს, იმათთვის რა თქმა უნდა გარკვეული ზარალი იქნება. Მოსალოდნელია თუ არა საქართველოში ევრო 4 სტანდარტის დანერგვა. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს საკითხი მომავალში დღის წესრიგში აუცილებლად დადგება.